გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე გავაკეთებ მესხურ ქადას. Რისთვისაც დაგჭირდება 1 კილო ფქვილი, გადამდნარი ღორის ქონი და მარილი. მარილი გემოვნებით. ცხადის მომზადებაში დამეხმარება დედაჩემი, რომელიც არის ამ კუთხის წარმომადგენელი. ბავშვობაში ვაკეთებდი ძალიან ხშირად, ეს არის მესხური ქადა. ეხლა შემოგთავაზებთ, ძალიან კარგი რეცეპტია, ძალიან ადვილი გასაკეთებელი, ძალიან გემრიელი. დავიწყოთ. მოვაყაროთ ფქვილს მარილი. დავასხათ წყალი და მოვზილოთ მაგარი ცომი. ცომს გადმოვიდან სამუშაო დაფაზე, რათა გავიოლო მუშაობა. დავამატებ ცოტა წყალს. მოვზილოთ მაგარი ცომი, აი ესეთ სახის, რომლის ფქვილი იყო 1 კილო, წყალი 500 მილილიტრი, მარილი 1 ჩაის კოვზი. ცომი ზელვის დროს უნდა დავჭრათ რამოდენიმე ნაწილად, აი ესეთ სახის. რასაც ბევრს დავანაწევრებთ ცომს, იქ უფრო კარგი ქადა გამოდის. ხო ასია, ქაბატონო ლუსიკო? დიახ. აბაზე წვრილად ჭრით კიდე? არა, ეხლა შატოვე ჯამში, ვირიქიდე და ეხლა არ შევაერთებ ცომს არ მე ცოტა ხან დავასვენოთ. ცოტა ხან დავასვენოთ თასში, ხო? დავასვენოთ ცომი თასში. დავასვენოთ და ისევ შევკრათ ცოტა ხანში გუნდათ. რამდენი ხანი უნდა დავასვენოთ? 10 წუთი ეყო. 10 წუთი. 15. გავიდა 10 წუთი. დავაგუნდავთ ჩვენი ცომი ისევ თავიდან. ეს პროცესი გავიმეოროთ 3-ჯერ. უფრო ელასტიური და რბილი გახდა ჩვენი ცომი. კიდევ დავკუწოთ ცომი ნაჭრებად, რამოდენიმე ნაწილად. ჩავყაროთ ისევ თასში და დავაცვენოთ კიდევ 10 წუთი. გავიდა კიდევ 10 წუთი და მესამედ უკვე დავაგუნდავთ ჩვენი ცომი. შევკრათ ერთ გუნდად ისევ. მივიღეთ ერთი მთლიანი გუნდა. ეხლა გავჭიროთ ორ ნაწილად, რადგანაც უნდა გავაკეთოთ ჩვენ ორი ქადა. ორი ქადა უნდა მოვამზადოთ. ისევ შევკრათ გუნდები ლამაზად, დავაგუნდავთ და ისევ დავასვენოთ 10 წუთი. გავიდა 10 წუთი და დაისვენა ჩვენმა ცომმა. ერთს გავაბტყალებ, ერთს ცოტა ხანი გადავდებ გვერდზე. გავიდა 10 წუთი, გავაბტყილოთ ჩვენი ცომი. გაბტყილების დროს ვახმაროთ ცოტაოდენი ფქვილი. დაგვეხმარება გაშლაში. გაბტყილებული ცომი დავასვენოთ ცოტა ხანს, გავაცხელოთ მერე ცხიმი მოვასხათ და რა თქმა უნდა მივიღებთ კარგ ფენოვანს. რამდენი წუთი უნდა დავასვენოთ? 10 წუთი ისევ, ხო? საკმარისია. ცომის ასე დამუშავება არის ძალიან უკეთესი, რადგან გვეხმარება გაბტყილებაში და ელასტიურს ახდის ცომს. ამ გასაბტყელებელ ჯოხს რას ეძახით თქვენ? მესხეთში ჩვენ კუთხურად ვეძახით უხლავს. ჩვენ ცომი გავაბტყილეთ, შეგვიძლია თუ გვექნება რამოდენიმე ასე გადავკეცოთ. რა თქმა უნდა, ტილო უნდა გქონდეს და დავალაგოთ ტილოზე რამოდენიმე ხანს. დაისვენებს 10-15 წუთი და დავიწყებთ მუშაობას. დავასვენოთ 10 წუთი. ღორის ქონი დავადნოთ გაზზე. ცომი გაბტყილებული გვაქვს, დაისვენა დაახლოებით 10-15 წუთი. ეხლა გამდნარი უკეთესია ღორის ქონი. გამდნარი. მარგანინით შეიძლება, მაგრამ უკეთესია ღორის ქონი.
ეხლა ამ გუნდას 60 კობს მოვასხავთ, რომ მთელი ცომი დასველდეს ცხიმში და იყოს კარგი ფენოვანი. ეხლა ამ გუნდას ასე დავამუშავებთ, ყველა მხარეს გადავკეთოთ, რადგან დაგვეხმარება ფენოვან ცომში. გაფენოვნებაში დაგვეხმარება, ხო? ეს უკეთესია. ეხლა ამ ცომის გუნდას ასე დაუწოვთ ხელს, რადგან არ დაგვეხეს და ასე დავამუშავოთ თავიდან. ცომი უნდა გადაწყდეს როგორც გაზეთი, ისე უნდა გახდეს მთელი გუნდა. მაგიდას მე გადავაკრავთ. ეხლა წამოვიდოთ მაგიდაზე, დასვი. დასვი მაგიდაზე და სიცხილით. ესე რომ გავაკეთო. გასტირობად მოვიდეს. ეს თუ გაგვეხება ცომი რამე უკეთესია, უკეთესი თუ გაჩიდი დროს, გაიხა ცომი, უფრო კარგი გამოდის, უკეთესია. ესე უნდა დავაფრიალო ცოტა, ხო რომ გაიშალოს ცომიდან. შრომატევადია, მაგრამ გემრიელია. ცომი დავკეთოთ შემდეგნაირად. დავამოწოთ ცხელი ცოტათი. აღარ უნდა? არა. ეხლა ავკეთო. ხელი მოვასხათ კიდე. არაფერი არ გვინდა. ეხლა ამ გაშლილ ცომს გადავახვევთ. შეგვიძლია გადავკეთოთ და გადავკეთოთ, შეგვიძლია ამ ფორმითაც გავაკეთოთ. ამოვიღოთ ეხლა ხელი, ვინაიდან ჩვენ გვაინტერესებს ხაჭაპურიც გავაკეთოთ, აქ ჩავტოვოთ ყველი და შევკრათ. საკმარისია ყველისთვის ეს ადგილი. გავაწყელოთ სასურველ ზომამდე, წავუსვათ კვერცხის გული. ქადის ფენოვანი მე ავახვიე ორ ნაწილად. ერთი ხელზე გადავიხვიე, ერთი ავაგორგოლეთ. წავუსვათ კვერცხის გული და გამოვაცხოთ 180 გრადუსზე. შევთქვათ წინასწარ გახურებულ გულეში 180 გრადუსზე. გავიდა 45 წუთი, ჩვენი ხატაც გამოცხვა. ნახოთ აბა როგორ გამოუცხვა ძირი ჩვენ ხადას. ესეთი ოხრა გემრიელია, სუნებია. ჩვენი გამოუცხარი მესხური ხადა გავჭრა და ყველა ერთად დავინტერესდეთ, როგორი ფენები აქვს. ეხლა გაჩვენებთ. აი ჩვენი ფენოვანი ასეთი გამოცხვა. შეგვიძლია განილდეთ და დავაგემოვნოთ. ესეთი ფურცლიანი გამოგვივიდა ჩვენი ხადა. ძალიან მაყოფილი ვარ ჩვენი შრომით. აი ჩვენი ფენოვანი.